ვიცი, ვანი ის და ურე ვანი რა. აი, რატო აღიშვათ, მოსული აქვს. საქართველოს პარლამენტის დეპუტატი. ხელით თუ არ არის შესაძლებელი? გარკვეულ რასაც ვისაც გვაქვს ადაპტაცია შეგვიძლია ჩვენ რას არ გავთ. Მიუხედავად იმისა, რომ გამაფრინდეს წინასწარო განერის გაშლა გამოიწოდოს აკრედიტაციის ჩამორთმევას, არ ვიცი, ალბათ ისედაც და ასედაც ჩამომართვენ ამ აკრედიტაციას, არ ვიცი, მე ვეცადე, რომ გამეჟღერებინა ის ხმა პარლამენტში, რისთვისაც დღეს ჩემი კოლეგებიც აპირებდნენ, მაგრამ სამწუხაროდ აი ერთ-ერთ ბანერზე წერ ასევე არა ცენზურას და იქ არ შემოუშვეს ჩემი კოლეგები, სხვა ჟურნალისტები პარლამენტში დღეს, იმის გამო, რომ სწორედ ეს ხმა არ გაჟღერებული იყო და ეს, რომ ვთქვათ, უხმაუროდ, ჩუმად, თითქოს ისე, რომ აფაოდ არ ხდება პროტესტი არ გაჟღერებული იყო პარლამენტში. რეალურად ეს არის ის მოდელი, რაც უნდათ რომ მათ შემდგომ მიიღონ. Go! Go! Go!